კანონმდებლობით არ გვაქვს რაღაცა სხვაური დაწესებული, რაოდენობა ყავდეს და რაოდენობა არ უნდა ყავდეს, ხო? მაგაზე მაქვს საუბარი, თორე აუდიტის და აუდიტის რეკომენდაცია გასაგებია, მნიშვნელოვანია, გასათვალისწინებელია. სწორედ მაგიტომ ძალიან ბევრი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძალიან ბევრი ყავდა ესეთი საბჭოთა წარმოების თუ რუსული წარმოების ნივა, რომელიც ვეღარ ექმნებოდა ექსპლუატაციას და ითხოვდა ყოველწლიურად დიდი თანხის დახარჯვას, რომ მანქანებს ემუშავა და მუნიციპალიტეტს თავისუფლება განეხორციელებინა. ჩავთვალეთ, რომ დავიწყოთ მანქანების გაყიდვა. ძალიან საკმაოდ დიდი რაოდენობა უკვე გავყიდეთ. აგერ წარმოვადგენთ კიდევ ერთი მათგანი, რომელიც ახლა ერთი ნივა დაემატა. ასევე იყო სხვა მანქანები, რომელიც გამოვიტანეთ საპრივატიზებო და ყიდით, რომელი მანქანებიც ვეღარ იმუშავებს, ან ძალიან დიდ თანხას საჭიროებს ყოველწლიურად. ამას მე ვფიქრობ, კიდე დაემატება, შეიძლება დაემატოს კიდე ის გარკვეული ნაწილი ავტომობილების, რომელიც კიდევ გაიყიდება.